ამ თასების და მიღწევების უკან ძალიან დიდი შრომა, მოთმინება და წმინდა სპორტული ცხოვრება. ჩემთვის ყოველთვის საინტერესო და დასაფასებელია ისეთ ადამიანებთან ერთად ბასი, რომლებიც ამ ყველაფერთან ერთად თავისი მოკრძალებულობით და ადამიანობით გამოირჩევიან. რთული მისახვედრი არცაა, რომ ახლა ჩვენ კლავჭედის ჰალკის ჰალკთან, ლევან საგინაშვილთან ვიმყოფებით, რომელსაც თითოეული ქართველი იმაზე კარგად იცნობს, ვიდრე შეიძლება რომელიმე სხვა სპორტსმენს იცნობდეს. დღეს თქვენთან ერთად ვიხილავ ამ ვიდეოში, თუ როგორია ეს ორომტრიალი კონკრეტული ღონისძიების დღემდე, იმ დღეს და იმ დღის შემდეგ. რა გვაქვს ახლა, ლევან, შენ ეგ მითხარი, აქ რას ვაკეთებთ დღეს? პროტეინს დალევ. დავლევ. კუნთები აგზდება მოიწოდე. მიშველის ეგ მაგას ვარჯიშიც უნდა. ცოტა. ნუ ცოტა მეყოფა ჯანდაბას. ბანანი გინდა ხო? კი ბატონო. დაშტაპული შეკითხვით დავიწყო როგორ ხარ? თქო მე კი ვიცი როგორ ხარ, მაგრამ როგორ ხარ? გიჟივით. ბარა, კი. როგორ მიდის მზადება? ეხლა რა აუხსნათ ჩვენი მაყურებლისთვის რა არის King of the Table, რომელიც არაერთხელ ვახსენეთ, მაგიდის მეფე, სად ტარდება, რატომ ტარდება და რამდენი ხანია ტარდება? პანდემიის დროს, როცა ყველა შეჯიბს ასე თქვა დაერხა კლავჭედში, გააკეთეს ეს ჩემპიონატი დუბაიში, ლარი ვილსმა და დონ იდრისმა და ყველაზე მაღალი ანაზღაურებადი და ყურებადი შეჯიბრი გააკეთეს. დღემდე, პანდემიის შემდეგ დარჩა ეს შეჯიბრი ყველაზე მნიშვნელოვანი შეჯიბრად. მე თავიდან მიწვევდნენ, თუმცა ვერ გამოვედი, იმიტომ რომ სხვა ორგანიზაციასთან მქონდა კონტრაქტი გაფორმებული და თავიდან ლარატმა მოიგო. მაგიდის მეფე ლარატი იყო და შემდეგ უკვე გამოვედი, ლარატი დავამარცხე. მე გავხდი ასეთად მაგიდის მეფე და მეოთხე იყო, ხო ეგ? ხო, მეხუთეში არ მივიღე. და რიგით მეექვსე ახლა? ეხლა მეექვსე არის და ასე ვთქვათ, შემეცილოს პირველობაში ერმეს კასპარინი. როგორ ემზადები? სუბუქადო მითხარი და მაინტერესებს. ხო, ეხლა უკვე ვინაიდან ძალიან ბევრი მაქვს ნავარჯიშები და როცა ძალიან ბევრი ნავარჯიშები, უფრო დიდი ხანი გჭირდება დასასვენებლად. ხო და გადავწყვიტე, რომ უკვე ასე ვთქვათ დასვენება დამეწყო. ვარჯიშობ, თუმცა არა ისეთი დატვირთვით და ისეთი წონებით, როგორც აქამდე. რა არის მარცხენა ხელში ის ტექნიკა, რაც ისე გაგებინებს ყველაფერს, როგორც მარჯვენა ხელი. აღონდა ეგ ცოტა შეფარვით გითხარი, თორე ვიღაცები ეხა მე აქ. მარცხენა ხელი ტრაუმირებული მაქვს რამოდენიმე წელია. თუმცა მარცხენაშიც ფაქტობრივად დავმარცხებელი ვიყავი წლების მანძილზე. მარცხენა უფრო ასე ვთქვათ უაზრო ძალა მაქვს, ასე ვთქვათ, მარცხენა ხელში. ქართული გენეტიკური? ხო, ტექნიკა ნაკლებად, თუმცა ძალა ძალიან დიდი და მარცხენა ძალა ნორმალურად, ასე ვთქვათ, და ტექნიკა უფრო ბევრად მეტია. ქართველებმა მით უმეტეს და მეც მათ შორის, ვიცით, როგორი რაღაც, იცი, ძალიან დარწმუნებულები ვართ ხოლმე ჩვენ სიტყვებში. და ახლაც რაღაც ისეთი განსაკუთრებული არაფერი არ მოხდება, ჰალკი ჩავა დუბაიში, ჩამოვა ტიტულით იწინებს პირველ ადგილს. შენთან აი როცა საკუთარ თავთან მარტორჩები ხოლმე. ხო. აი რამეზე ახდენს გავლენას ეს ნათქვამი ჩვენი პირიქით ხო არ ვთქვათ განერვიულებს, ან პირიქით მოტივაციას ხო არ გაძლევს, მოქმედებს შენზე ფსიქოლოგიურად, რომ ყველა აი ესე დარწმუნებულები ველოდებით, რომ ეჭვგარეშეა ჰალკი მიაღწევს წარმატებას და ვთქვათ აი რაღაცა ფეხი რომ დამიჯდეს. ხო არ გიფიქრია მაგას? როგორ არის, იცი, ორივე რა, თან მოტივაციასაც მოგვიდა და თან ცოტა ისიც არის, რომ ადამიანები ეგეთ დარწმუნებულები რო არიან და ეგეთი მოლოდინი რო აქვთ, თქო უნდა გეშინია რომ რაღაცა ფეხი არ წაგიცდეს. შენ როგორ ხარ ხოლმე დარწმუნებული გადიხარ თუ დაბალანსებულად, აი როგორ განაკედმაღლურად, აი უბრალოდ შენს თავში თავდაჯერებული. აი უკვე აი ამ პერიოდში ცოტა მაქვს ნერვიულობა და ფიქრი და რაღაცა, უშუალოდ შეჯიბრზე უკვე რომ დამიძახები და გავალ, ყველაფერი მეხსნება. ახლა ვარჯიშზე უნდა წავიდეთ? ამის დარდების შემდეგ. სუბუქი ვარჯიში გაქვს? არ გინდა? მე ვარჯიში არ მინდა. მაგრამ იცი რატო არ მინდა? შენთვის არ მინდა. მე ვარჯიშს დავიწყებ. მე მეეჭვება რომ ესეთ სერიოზულ ღონისძიებებზე შენ წახვიდე ხოლმე. იმიტომ რომ მოდი ეგ ეს თქვი რომ ხელს ვინ გიწევს საქართველოში და მსოფლიოში ერთადერთი კაცი თქვი აღიარე.
რატო ხარ ეგეთი მორიდებული? ანუ ვერ ამბობ ხო შენ? არ მინდოდა, მაგრამ მაიზულე რომ ეთქვა. კაი, მაშინ დავლიოთ და მე წავიდეთ სავარჯიშოდ. ეს იყო ჩვენ მევანდელი დღე, ხო? ხო, წავედი დავისვენები და აი ბატონო, შევხვდები დუბაიში. დუბაი ღამის ქალაქია და ამიტომაც დავიწყეთ ჩვენი ვოიაჟი დროის ამონაკვეთიდან. ხო, აქ, ქალაქ დუბაიში მკლავჭიდის ყველაზე პრესტიჟული და ყურებადი ტურნირი King of the Table ტარდება, სადაც ამ სპორტის სახეობის ყველაზე ძლიერი წარმომადგენლები იკრიბებიან. ტურნირმა მაგიდის მეფეს სტარტი 2021 წლის გაზაფხულიდან აიღო. წელს კი ეს ჩემპიონატი რიგით მე-6-ია, ხოლო ჩვენი ფალავანისთვის მეორე. იგი პირველად აღნიშნული ტურნირის მეოთხე ღონისძიებაზე გამოვიდა, სადაც ის გააკეთა, რასაც ყოველთვის აკეთებს ხოლმე. იტალიელი მკლავჭიდელის ერმეს გასპარინის გამოწვევას ლევანი რა თქმა უნდა დათანხმდა და ქართველი ჰალკი ჩვეულ სტილში ერთ-ერთი უმაღლესი ტიტულის შენარჩუნებას შეეცდება. I need some information from you to tell about something about this event. Okay. How main and important is that? Well, we started about 18 months ago Okay. with King of the Table here in Dubai, and it was right after a time when there was no arm wrestling happening because of COVID or whatever. And we picked the right matches, we picked the top athletes in the world, and we just decided to change the format, how it's viewed, how it's produced, how it's organized, and then I think we did a good job of bringing it back to life. So this is our 6th edition. We do one every 3 months. There's a lot of Georgian arm wrestlers. We know Irakli, Gennady, Rivas, Levan. Arm wrestling is a big sport in Georgia. We are strong people, not like me, but we are strong. You're strong. You're strong in spirit. Yeah. მოკლედ მე ახლა ვიმყოფები ადამიანთან ერთად, Mr. Bill Collinsთან ერთად, რომელიც მთლიანად კლავჭიდის მსვლელობას ცვლის და ამ ადამიანზე დამოკიდებული ამა თუ იმ წესის განხილვა არ განხილვა და ნახოთ რას გვეტყვის ახალს წლევანდელ წესებთან დაკავშირებით. What is the problem about rules? Is one of the matches they get right here, they put a strap on, okay? Close your thumbs, Yeah. close your hands, Okay. go. Go. That's all. Okay. If I do something like that before starting? One foul. Okay. Get a foul. 3 fouls, winner. How do you rate Levan Saginashvili's skills? There's no rating. No. Here's the top. He's like, so Yeah. Hermes, he's got his hands full. Like, He will be get nervous, yeah? During the match, he will be get nervous, maybe. it's gonna be interesting Yeah. because Hermes is like really strong over the top, and Levan, it don't matter. Levan Saginashvili, ერმეს გასპარინის წინააღმდეგ იტალიური და ქართული დაპირისპირება და ვნახოთ ახლა ჩვენი ფალავნის მოწინააღმდეგე რას ფიქრობს ქართული ჰალკის შესახებ. At first, what about tomorrow's match? What about Levan? Levan is the number one, everybody know, and he's very big. But I'm not intimidated from him. Do you have a chance to beat Levan? Yes, Yes. yes, I have a And chance. what do you think? Like in 2 rounds, 3 rounds? I don't know. The first round, we see where the match going. ერმეს ვისაუბრე. რამდენიმე შეკითხვა დავუსვი. როგორ როგორ გძნობს როგორ თავს გაწყობილი? შესწინააღმდეგ. მე გამოვძალე ბოლოს სიტყვები, რომ მეთქი შენ გაქვს რამდენიმე ესეთი ტექნიკური შესაძლებლობა, რომ ლევანის წინააღმდეგ თავი გამოიჩინო თქო. და რას ფიქრობ, შეძლებ თუ არა თქო, რომ 1, 2 ან 3 რაუნდში მაინც დამარცხო თქო და კიო, და აი შენ რას მეტყვი მაგასთან დაკავშირებით? არა, ვერ შეძლებს. ანუ 6 თრონს მოვიგებ, დარწმუნებული ვარ, თუმცა როგორც უყურებ, როგორც არის განწყობილი, თვითონაც არ ჯერა რა, რომ რაღაცა შეუძლია გააკეთოს და
სიმართლე გითხრათ, ცოტა უფრო ისეც მოველოდი რა, ანუ ეგრე რო არის განწყობილი და მაგას რო გრძნობ, რაღაცნაირად მეც мотиваცია შექმნა ცოტა მიჭირს რა. მიჩვენე რომ უფრო აგრესიული და ისე იყოს, რომ მეც ასე ვთქვათ, უფრო ისე ვიქნები რა და. და ახლა რას აპირებ? დასვენებას, დაძინებას ადრე? კი, აუცილებლად წავალ, ცოტა შევჭამ, დავიძინებ, ხვალეთ მთელი დღე დავისვენებ მაქსიმალურად და საღამოს უკვე მოვალ და მთლიანად შევიცვლები. აღარ ვიქნები. ყვევის ფრი ხო არ შეგიცვლი არამე კიდე? არა, არაფერი. გადავწევ ხო? ანუ ხო, გადავიკეტება და მოვიდეთ. ესეც საჭირო ნივთები დავიღოთ. კბილები აუცილებლად რომ შეჯიბზე რომ მომშივდება და აუცილებლად მომშივდება ვიცი. უცებ დავნაყრდე. საერთოდ შეჯიბრის წინ ეთმას დიდად ვერ ჭამ ხოლმე და უფრო ტკბილს ჭამ ხოლმე. კიდე რამე ხო არ მინდა. უკან დაჭდები? ხო. მოდი შეშუაში. Down in the car, one time give it all, bust it open hard, let me see you drop. Get down in the car, one time give it all, bust it open hard, let me see you drop. I fucked up this Russell, yeah, we hustle, but the The Gladiator, Hermes, Gasparini. The #1 arm wrestler on the planet. He's the king. He is the Georgian Hulk, Levan Saginashvili. თავიდან ისე გაგვიძალიან და პირველ რაუნდში გაგვექცა. მე რაღაც წამით ვიფიქრე რომ რაღაც ნერვიულობის საბაბი მოგცა, მაგრამ სისულელეა. Levani on the road, Levani the best. Concentrato!
აზრი არ აქვს. უნდა გამოვიყენო ჟარგონი ხადაობს. ლევანი აღადაობა. პაუზა გაუკეთეს ასწაული. სახეში რო შეხედა იქ დააფიქსირეს ასწაული იყო. აზრი არ აქვს. აზრი არ აქვს. უბრალოდ იყო რაღაცა ის ორი რაღაც გამონაკლისი და ძალიან იშვიათად ხდება ხოლმე, ისევ დაუმარცხებელია, ესეც მესამე. წინ კიდევ რამდენიმეა. ნომერ პირველია. დაუმარცხებელია და ასე იქნება ყოველთვის. მეორე ფოლი. წნევა წამოიღო უფრო მეტად დაიტვირთა დაიღალა არ ვიცი ისი ბრალია მოგებული გვაქვს 4-0 წიგებს ლევანი უბრალოდ ქონდა ბოლოს ახლა რამდენიმე ჯარიმა და ეს რამდენიმე იყო 3 ჯარიმა ანუ ერთის აღებისფლება აღარ აქვს მესამე აიღო თუ 2 ქონდა კაი ეხა ბოლო რაუნდში ქონდა 2 ჯარიმა და კიდევ ერთი ჯარიმის აღებისფლება ქონდა მაგრამ თავადვე აღარ გავიდა და თქვა რომ ცოტა შეუძლოდვა რომ იმედია მცირე რეაბილიტაცია და ისე დავდებით და 6-0-ს მოვიგებთ და თუ არა მაინც მოგებულები ვართ For the first time in super match history for Levan Saginashvili, there's another number on the other side, and it's 2. Levan has put everything on the table, and that's why he's the king and reigns supreme. But I'll tell you what, we got to talk to one of the most impressive people on the planet, my friend, Moguanati. Oh my God. Wow, yeah, give it a clap, give it a... King of the Table 7, rematch? Yes. We see maybe the end of the year or we see. You have put your body to the limit, he's put his body to the limit. If I can quote the great Hermes Gasparini, that was quality. The king remains supreme. How are you feeling? I'm feeling better. I'm very happy to win, and thank you very much for this best match in my life. Wow, best match of your life, best match of our lives to watch. What a huge honour to be called that. Did you think Hermes would stop you the way he did? Did you expect him to stop you in the middle of the table? You've been dominant and he wouldn't allow you to keep going. Actually, maybe not, but something a little bit simple. And last question, because I'll let you catch your breath. Would you have a rematch with Hermes? Maybe we can think about this, but not this time. There it is. Levan, you're knackered, you're a big guy, left me hanging, you get your breath back. Ladies and gentlemen, the king of arm wrestling, Levan Saginashvili, reigns supreme. ლევანისთან გაძლო და იმის ხარჯზე რომ ლევანი გახდა ცუდად ხალხი გახარებულია რომ ვაი მე მესეს როგორ გაკეთე ახლა მივდივარ რომ რამდენიმე შეკითხვა დაუშვა რა თქმა უნდა მას იმიტომ რომ
ხუმრობა გვერდით იყოს და თითქმის წარმატებაა ეს. თითქმის წარმატება, იმიტომ რომ გამარჯვებულები მაინც ჩვენ ვართ. უბრალოდ იყო ის წინააღმდეგობის გაწევა, რაც არასდროს არავის არ გაუკეთებია ლევანის წინააღმდეგ. ასე რომ რამდენიმე შეკითხვა დაუშვათ, როგორ გძნობს ახლა იტალიელი თავს. Now it's my time, Hermes. It's my time. Okay, there's how you doing at first? Huh? How you feel? Very happy, super happy. We also saw that you fight against Levani with your feet. What about this? I saw. Yes, in some moments I saw your foot. And It's helped to pull. Yeah, because I put my feet like this to press more, to have more power in the press. Despite all of this, despite problems of Levanis being under the pressure, what do you think? Who got exhausted first, you or Levani? I think same. Yeah. More or less. Yes. After now, I remember after the second round, I hold him. First, second, third round. Levan is very great person. I respect him a lot, and to compete with these professional athletes and with respect is very beautiful. It's big honor. Super beautiful. Yeah, it's to me also it's big honor to be with you. Good luck again. Thank you very much. It was great. It was incredible night. Oh, brilliant. It was first time I have watched arm wrestling. First time? Yeah. Oh, mate. Online, yeah. I'm interested in your opinion. What do you think? What will be the next for Levani? Look, I would love to see him have a rematch. There's a guy from Kazakhstan. His name's Artem Morozov. He really wants to be the one that dethrones the king. We call Levan the king. He wants to dethrone him. And so I think it'll be there. And then hopefully either the end of this year or early next year, I'd love to see Denis Saplenkov, who pulled in the match before. What would you like to say to Georgians? We all Georgians love Levani, and for some of them, Levani is hero. And what would you like to say to future arm wrestlers, maybe, or? Stay in the sport. Hello, Georgia. I appreciate all the support you guys are doing for arm wrestling. I hope you continue to love arm wrestling because it's the best sport in the world. Levan should be your hero. He's the number. He still is, and it makes me very happy that so many people are looking up to Levan. They're inspiring to be Levan. And as you said, they see him as a hero, a sporting hero, and that makes me very happy that they see him that, because sometimes we don't get a bit of a background. You know, we know he was treated very well, but we didn't realise, like, kids were like, oh my God, I want to be Levan. So yeah, everyone in Georgia, just keep loving the sport and keep supporting. დახუნძლული ემოციებით ბოლოს არ ვიცი რომელი სპორტის სახეობიდან წამოვედი, დავბრუნდი, აი ვერ გეტყვი. კაისაყურებელია. სერიოზულად, ანუ აზარტული ყოფილა ისეთი, არც წარმომედგინა თუ ასეთი იქნებოდა. როგორ შეიძლება რომ აი ესე უცბად მეორე რაუნდში განსაკუთრებით, რაც დააფიქსირა ჩემმა თვალებმა და ეგ იყო ალბათ ისეთი სიამაყე, ვერც კი აღგიწერ. დაპაუზდი, თვალი თვალში გავუყარე, იმის ალბათ არ გიყურებდა ნერვიულობდა, მაგრამ დასცინე მიაშტერდი, გადაუწიე. როგორ ახერხებთ მაგას? რა ვიცი. აი მომზადებით ალბათ რა, კანეთ ყავ მომზადებული და მაგრამ ერთი პრობლემა ის იყო, რომ საკმაოდ პატარა დარბაზია. ხო. ძალიან ბევრი ხალხი რო იყო, უჰაერობა შეიქმნა და ამის გამო ნენელა ხვდებოდი, რომ ცუდად ხვდებოდი და 4-0-ზე რო ავედი უკვე გარისკვა აღარ ღირდა, იმიტომ რომ კარგად ცუდად ვიყავი უკვე. შენ თუ იგრძენი სადმე, აი სანამ უჰაერობასთან მივალთ, მისგან ისეთი რამ, რასაც არ ელოდებოდი და ამან თუ ოდნავ მაინც აგიტოკა ნერვი, ხო რა განერვიულა სადმე, რომელ ნაწილში? არ ველოდებოდი იმას, თუ ამ პოზიციაში ამდენად მეტად ანუ ამ გაძლევდა, ხო? დონეზე გაიმეტებდა ხელს. ვა. ანუ
ძალიან გაიმეტა და ძალიან გარისკადა. მოდი ხლორ თან ავხსნათ, ანუ ბოლო სტადია მე რაც შევამჩნია და თუ არ მართალი. როდესაც შენ თლიანად გადმოქონდა მისი ხელი, ქონდა მოტეხილი ესე და ანუ ფაქტობრივად რო ავხსნათ, ამ ტევნის ხარჯზე ახერხებდა მთელი ხელის შენარჩუნებას და შენ აქ ისე ვეღარდებდი როგორც უნდა დაგედა. კი. ეს ძალიან რთული შესაძლებელია, ხო, როგორც შენ ამბობ. თუ არის ისეთი სტილის მან მებრძოლი, კლავჭიდელი, არის კი, ერთი ამერიკელია ჯერი კადრომეტი, რომელიც ეგრე წევს. აჰა. და ნუ წევენ, თუმცა ესეთი სარისკო მოძრაობა არის. ნუ მესმის მე გასპარნის, იმიტომ რომ ჩემთან შეხვედრის დროს უბრალოდ ხელსაც თუ გამიჩერებდა ერთი წამით, იქნებოდა მისთვის დიდი მიღწევა და ნუ შეძლო და ძალიან გაუხარდა და ულოცავ. თუმცა ნუ ანგარიშით ხა გამარჯვებული ჩვენ ვართ. კი, რა თქმა უნდა. თავარია და. რა თქმა უნდა. უბრალოდ ხო ქართველები ხო მაქსიმალისტები ვართ და 4-0-ზე მოდი 6-0 იყოს, მაგრამ ჩემი აზრით სწორი გადაწყვეტილება მიიღე, რომ იქ გაჩერდი, იმიტომ რომ შეიძლებოდა, თუმცა გარისკვათ არ ღირდა. კი, რა თქმა უნდა. ნუ თან ვფიქრობ, რომ ჩემი მოწინააღმდეგეც უკვე ძალიან ცუდად იყო, იმიტომ რომ უყურებდი ისიც ძალიან ცუდად იყო და ხო, რაღაც ზედმეტი პირფერობის გარეშე, ახლა მე რო ვაკვირდებოდი, შენ ზურგს უკან ვიდექი, მაგრამ რო ბრუნდებოდი, შენს გიყურებდი სახეზე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ერმეს რამდენჯერაც გავხედე, მე ასეთი ღრმას ვთქვა, ცოცხალი არსებისგან არ მინახავს. ანუ ვინ არ დაღლიოა? მეც უკვე რო შევატყერო, შეიძლებოდა უკვე რომ ანუ რაღაც ესეთი რაღაც მომხდარიყო, რაც ეკრანზე ძალიან სულად გამოჩნდებოდა, თუნდაც ანუ გული წამსვლოდა და რაღაც ეგეთ გამართოდა, იმიტომ რომ უკვე მაგის ნიშნები მქონდა და რა ვიცი ხა ჩემთვის დიდად გადამწყვეტი არ არის ხა 4-2 ეწერება თუ 6-0 მოგება და თან ისეთი 4-2 იმას ხელი არ გადაუწევია. ხო, ნუ რეალურად 4-0 იყო და კი ბატონო, უბრალოდ რახან 6-მდე აღარ აიყვანე, 2 ქულა ჩავთვალეს უბრალოდ, გასაგებია. 2 ქულა ვაჩუქოთ დამსახურებულად. კი ბატონო. იტალიელებთან არ გვაქვს საწინააღმდეგო არაფერი და გქონდეთ 2 ქულა. ეს წნევა და პრობლემა, რომელიც ახსენე, გულთან წამოიღო, ხო, ეს დიაფრაგმა და იგრძენი წნეხი. რომელი რაუნდიდან დაიწყო? ალბათ რაღაც მესამე რაუნდიდან უკვე შევატყერო. ჰაერი აღარ მყოფინა და ანუ ეს უხაერობის შეგრძნება მქონდა. ნუ ეგ ჩემი ბრალიც არის რომ ზედმეტად დიდი წონა ვიყავი ამ შეჯიბრზე. წინა შეჯიბრთან შედარებით რაღაც 10 კილოთი მეტი ვარ და ნუ დასკვნებს გავაკეთებ, რა თქმა უნდა, ცოტა უნდა დავიკლო წონა, იმიტომ რომ ჩემი ბრალიც არის რომ ძალიან ზედმეტად დიდი წონით გამოვედი. გაფრთხილებები ვახსენე და მაინტერესებს რაღაცა დაპირისპირების შემდეგ უკმაყოფილო ვიყავი ცოტა მაინც ყოველ შემთხვევაში და მეც შემომჩნია ეს ბილ კოლინსით. თავარი მსაჯით. კი, იმიტომ რომ ხელის ჩაკიდების დროს მე მთხოვდა ყველაფრის გასწორებას და იმას საერთოდ თავისუფლება ქონდა, იგივე მაჯა მოხრილი ქონდა და ისე იწყებდა მე თითქმის მინუსში მაყენებდა და იგივე თითის გამოჩენაზეც მე სულ საყვედურობდა და მარტო ჩემზე იყო ფოკუსირებული, რომ ჩემი მე გავესწორებინე და ის რაც უნდა იმას აკეთებდა. ხო, მიშვებული იყო თავის პონჩი იყო, რომ რაც უნდა იმას აკეთებდა რა. ხონდა მთლიანი წნეხი გადმოვიდა მერე შენზე. თავისუფლება ქონდა. ეს წინა მატჩიც ესე იყო და ცოტა საწყენია, როცა ეგრე გეხსევია, ნუ გასაგებია რომ ეხა უნდათ რომ შოუ იყოს და უნდათ რომ ვიღაცამ წინააღმდეგობა გამიწიოს და რაღაცა გასაგებია ეგ, მაგრამ ცოტა ზედმეტები მოძდით ამ ბოლო დროს. გამოცდილება რაც ეხა მივიღე, გამოვიყენო შემდეგი მატჩისთვის. უკეთესად მოვემზადო. თლიანად რა ვიცი ამ შეჯიბრს დადებითად ვაფასებ. კარგი იყო ჩემთვის ის რომ რაღაცა ეს წინააღმდეგობა რომ შემხვდა, ვფიქრობ რომ როგორც სპორტსმენად ჩემთვის კარგია სამომავლოდ. იმიტომ რომ ეს мотиваციას მომძლევს, რომ უფრო მეტი ვიშრო. კი, შეიძლება ითქვას რომ მარტივად მოვიგე თლიანობაში, მაგრამ რაღაცა პატარ-პატარა ასე ვთქვათ დამატებები, რაღაცები საჭიროა.
კი, თან იტალიელები ტემპერამენტიანი ხალხი არიან და ყველაფერი ესე ძალიან ემოციურად აღნიშნეს ისიც რომ თუნდაც რაღაც ნაწილში მცირედით, მაგრამ გაგიწია წინააღმდეგობა გასპარინმა და ეს იყო მათთვის რაღაცა არ ვიცი, აი ყიჟინა ისმოდა და განსაკუთრებით ის მთავარი მოტივატორი მენეჯერი ვინც იყო, არ ვიცი. ლევანი რომ მიიღებდა ხოლმე გაფრთხილებას ისე უხარო და მეგონა ქულა ჩამოართვეს და ერთი ქულა იყო გასპარინისთვის. ეგ ერთი. მეორე ველოდებოდი და ალბათ შენც, იმიტომ რომ ეს პრეს-კონფერენციაზე ვიყავით წინა დღეებში, ავიღეთ ინტერვიუ ერმესისგან. ძალიან ისე იყო რაღაცა. ვამბობდი კიდეც და ვიხუმრე რომ რაღაცა ნიღაბი ვითხოვ არ აქვს, მეთქი და გვატყვევს. დაღურემილი იყო რომ აი ლევანისთან უნდა გავიდე, ალბათ რაღაცას ვიზავ და თუ ვიზავ გამიხარდება და შენც რაღაცა ისე იყავი ძალიან. ლაით ადრა ნუ რა უნდა იყოს ახლა ერმესისგან ისეთი მოსალოდნელი რაც აქამდე არ ყოფილა. შევაფასე, თუმცა აი მომზადების პერიოდშიც არ მქონდა რაღაც განსაკუთრებული აი არც აგრესია და დიდად არც ვფიქრობდა, აი რაღაცნაირად ვერ განვეწყვეტ ეს წინააღმდეგ რა. ისე რა ვიცი, ანუ რასაც იძახდა, პრინციპში ის გამოვიდა, რომ რაღაც წინააღმდეგობა გამიწია და მაგითაც მაყოფილია. როდისთვის ფიქრობ რომ დაბრუნდები და იქნები ისე ოპტიმალურ ფორმაში, როგორც ახლა. მე ვფიქრობ, რომ ალბათ აგვისტოში ჩავნიშნავ შეხვედრას ვინმესთან რა. და მანამდე კიდე რაღაცები გაირკვევა, ვიღაცები გამოჩნდებიან ისეთები გაიცხრილება ხალხი და ვიღაცა ისეთი გამოჩნდება, ვინც ასე ვთქვათ იმსახურებს ამ ეტაპზე ჩემთან შეხვედრას. და ეს ვიღაცა ალბათ იქნება რა თქმა უნდა ტოპების და შენთან ახლომყოფი კი, რა თქმა უნდა. კლავჭიდელი. გამოიწერეთ არხი რომ არაფერი გამოტოვოთ, გამოიწერეთ, თორე გაუბრაზდები. აი უკვე უბრაზდები.